შვიდი რადიო FM 93 და 1. ეთერშია გადაცემა მაესტროს ანატომია. გადაცემის პარტნიორია PSP, ჩემი ოჯახი საფთიაქი. მოგესალმებით, ეთერშია მაესტროს ანატომია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ესე თქვათ კრიზისულ გარემოზე და იმ ესე თქვათ დისკომფორტებზე, რაცაც ბავშვები ეხლა განიცდიან კორონავირუსის მიერ გამოწვეული სტრესული გარემო ბავშვებისთვის, როგორ უნდა დავიცვათ პანდემიის შედეგად ესე თქვათ მძაფრი და ნეგატიური ემოციებისაგან ბავშვები და როგორი უნდა იყოს მშობლის როლი ამ დროს. ძირითადად ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას აი წინა პერიოდზეც და წინა პერიოდიდან დაწყებული ესე თქვათ რეჟიმი, ახალი გარემო, არც თუ ისე მარტივი გარემო, რაც ბავშვებისთვის შეიქმნა, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, ასევე მშობლებისთვის და განსაკუთრებულად იმ პატარების გვერდში ვართ, რომლებიც ეხლა წელს შედიოდნენ პირველ კლასში, ვერ მოახერხეს და ისინი თვითონ გაურკვევლობაში არიან, იმიტომ რომ ჯერ არც იცნობენ სკოლას და ძალიან რთულია ეს პერიოდი მათთვის. და სწორედ უფრო სკოლის ასაკზეც გავამახვილებთ ყურადღებას, როგორ უნდა ესე თქვათ გავაკონტროლოთ ჩვენი ბავშვის ემოციები, რომ შეუქმნათ მათ შედარებით კომფორტული გარემო და ასევე მშობლები, რომლებიც არანაკლებ დასტრესილები არიან და დღევანდელი გადაცემის სტუმარია აზროვნების აკადემიის ბაღის ხელმძღვანელი ნინო ბუაძე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ქალბატონო ნინო სტუმრობისთვის, აი ასევე გეტყვით წინასწარ რომ რაღაცნაირად ქალბატონი ნინო წარვადგინე აზროვნების აკადემიის ბაღის ხელმძღვანელი ვახსენე და თუ დრო მოგჭა აუცილებლად მინდა ვახსენო ბაღზეც, იმიტომ რომ ბაღი ჩვენთან ასოცირდება მხოლოდ იმასთან, რომ ბავშვი უნდა წავიდეს და გაერთოს და ძალიან საინტერესოა ალბათ არა მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენი მსმენელების და მშობლებისთვის, რეალურად როგორი უნდა იყოს სკოლამდელი აღზრდელობა და საინტერესო არის სწორედ თქვენგან შემუშავებული ესე თქვათ ბაღის სისტემა და აზროვნების აკადემია, რომელიც ალბათ წარდგენა არ ჭირდება და ყველა მიცის. დიდი მადლობა. ქალბატონო ნინო, აი თავიდან არ ვიცი როგორ დავიწყოთ ესე ქრონოლოგიურად დაიწყო ეს ყველაფერი უკვე каранტინი გაზაფხულზე რაც ქონდა მაგ პერიოდში ბავშვები უკვე ჩაჟდნენ სახლში, იყო ონლაინ გაკვეთილები, მაგრამ ესე მძაფრად უკვე თითქოს სექტემბერში არავინ არ ველოდით ნამდვილად რომ ბავშვებს ესეთი სკოლები რომ არ გაიხსნებოდა და ჯერ კიდე არ ანონსდება ალბათ როდის გაიხსნება, ისიც ძალიან გარკვეული რისკების ქვეშ დგას, იმიტომ რომ არ არის ესე თქვათ სწორად შემუშავებული ის და შეფასებული ის რისკები, შეიძლება ბავშვმა ყველანაირი ესე თქვათ ჰიგიენის ნორმები დაიცვან, მაგრამ მაინც ამდენი ბავშვის ესე თქვათ გაკონტროლება და ამდენი 1000 ბავშვის გაკონტროლება ძალიან ცუდია. როგორც ფსიქოლოგი, როგორ შეაფასებდით ამ პერიოდს, თქვენ თვითონ დედაბრძანდებით და ალბათ ის დაუშვათ ბავშვები, რომლებთანაც გააქვთ შეხება მშობლებთან, როგორ აღიქვამენ ამ პერიოდს და რას დაარქმევთ, ისე თქვათ, როგორც ფსიქოლოგი, როგორ შეაფასებდით. კი ბატონო. დიდი მადლობა ამ თემის განხილვისთვის და მოწვევისთვის. მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი კუთხით პრობლემა. ეხებათ, რა თქმა უნდა, როგორც ბავშვებს, ისე ოჯახის წევრებს, მშობლებს, პედაგოგებს, სისტემებს, ესე ვთქვათ. და ძალიან, ესე ვთქვათ, რეგრესულია ყველასთვის და მტკივნეულია. ესეთი კონკრეტული სტატისტიკა არ არსებობს, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით, რომ ვთქვათ, აი ამან მოგცა ესა და ეს შედეგი, მაგრამ დაკვირვება და გამოცდილების გაზიარება, მშობლების უკავშირი და ბავშვების უკავშირი და ამის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ ადაპტირდეთ აი ამ პრობლემასთან, თუმცა რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი რისკი. ეს რისკი არის ის, რომ ბავშვები სრულად ვერ ერთვებიან. მათ აქვთ ვთქვათ ის მოთხოვნილებები, როგორც არის სოციალური მოთხოვნილება, კონტაქტის მოთხოვნილება, საკუთარი თავის წარდგენის, პრეზენტაციის, რეალიზების, უკავშირის და ონლაინ სწავლება სრულად ვერ იძლევა აი ამის საშუალებას.
იგივენაირი პრობლემა არის პედაგოგების კუთხითაც, ხო, მათ აქვთ გარკვეული დრო მოცემული, იციან რომ უნდა ჩართონ ბავშვები, იციან რომ უნდა მისცენ უკავშირი, თუმცა აქ არის დროის დეფიციტიც, ტექნიკური პრობლემებიც, მშობლების ჩართულობაც, რომელიც ზოგჯერ საერთოდ არ არის საჭირო, მაგრამ მშობლები ხელავენ, ამ ხელვასაც აქვს თავისი მამოტივირებელი და მაპროვოცირებელი მიზეზი, ხო, უნდა რომ თავისი შვილი იყოს რეალიზებული, ჩართული, დროულად ვერ ჩაერთო, გვიან შემოვიდა, კითხვა არასწორად დასვა, ერთი სიტყვით არის შემთხვევები, როცა იქმნება პროცესში ქაოსი. ანუ თუ 30 ბავშვი ზის პლუს 30 მშობელი არის ამ დროს დაწყებით საფეხურზე გვაქვს ესეთი შემთხვევა, როდესაც მშობლებიც ერთვებიან, იმიტომ რომ ბავშვებს დამოუკიდებლად შეიძლება გარკვეული უნარები არ აქვთ. ბავშვს უწევს ძალიან ბევრი მიმართულებით კონცენტრირება პედაგოგზე, კლასელზე, წიგნზე, მშობელზე, რვეულზე და ეს ძალიან უჭირს, ხო? ამას დამატებული კიდევ ვის ფაქტორი, რომ თქვათ პარალელურად არის ან კიდევ დედმამიშვილები, რომლებსაც ზოგჯერ ერთ სივრცეში უწევთ ჩართულობა, კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, დიდი ქაოსის, ყურადღების კონცენტრაციის, ათვისების ხარისხის პრობლემას იწვევს თავისთავად. და როგორი არის ამ დროს დაუშვათ ის გარემოს შექმნა, ალბათ ეხა თქვენგან და ჩვენ გადაცემაში ესე თქვა ძალიან რთული, ძალიან დიდი სისტემაა ესე თქვა და ალბათ კიდე რაღაცეები მანამდეაც უნდა ყოფილიყო, ხო, რეალურად გათვალისწინებული, მაგრამ ესე არც ველოდებოდით, რადგან ვირუსი ესეთი არის, მაგრამ რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ამ დროს არა მხოლოდ სტრესს განიცდიან ბავშვები, ის თითქოს გაკვეთილზე მშობლებიციან, ხო, თითქოს კი არა ეგრეა, შეიძლება მე-7 და მე-8 კლასელს არ ჭირდებოდეს ეს, მაგრამ როდესაც საუბარია მეორე და მე-3 კლასელ ბავშვზე, თან კიდე პლუს დამატებული აუცილებლად ცალკე განვიხილოთ პირველ კლასელების თემას. რა შეიძლება გააკეთოს ამ დროს მშობელმა, იმიტომ რომ ცალკე საკითხია მშობლების სტრესის ასევე. ის მშობლები მით უმეტეს, რომლებიც მუშაობენ, ხომ და დაუშვათ იმ პერიოდში ვერ ახერხებენ შვილის გვერდით ყოფნას. თუ არის ამის შესაძლებლობა და ბავშვი დამოუკიდებლად ართმევს თავს, ხო, წესით ტიპიური განვითარების შემთხვევაში, როდესაც კითხვას სვამს, ბავშვმა უნდა უპასუხოს დამოუკიდებლად. უმჯობესია, რომ კიდევ დამატებითი გამღიზიანებლის სახით აღარ იყოს მშობელი, რომელიც რაღაცა ცოტა ესეთი მომთხოვნი ტონით ითხოვს ბავშვისგან მეტი ჩართულობა კონდეს, თვითონ კარნახობს, ხო, სასაცილოც არის ზოგიერთ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ რაღაცა გვავიწყდება რა ფუნქციით ის ბავშვი, ხო, როდესაც შენ გამოდიხარ, თქვათ, ესეთი წარმატებული მოსწავლე და ბავშვს ართმევ ამ უფლებას. ეს კიდევ დამატებითი სტრესორია ბავშვისთვის. რატომ? იმიტომ რომ ეშინია დედამ შეურაცხყოფა არ მიაყენოს, ან არ დასაჯოს, ან არ გაკიცხოს, ან შეაფასოს და პლუს პედაგოგი. ამ დროს რა თქმა უნდა ჯობს რომ მშობელი გავიდეს იმ სივრციდან და დატოვოს იმ თავის კლასის გარემოში, როგორიც არის, ხო? ხან უპასუხებს, ხან ვერ უპასუხებს, ხან გამოუვა, ხან არა, ხან ეძინება, ხან ვერ ისმენს და ეს არის ნორმალური ამ შემთხვევისთვის, აი ამ კონკრეტულ მოცემულობაში არის ნორმალური და დავანებოთ აი ამ რაღაცა ყველა კითხვას ჩემმა შვილმა უნდა უპასუხოს და ჩემი შვილი არ იყო ჩართული და მე კიდევ ესე ვთქვათ მუქარა შენ როგორ არ იცოდი, ეს ხო იცოდი, მე ხო გამეცადინე და ძალიან ძაბავ კვეთილზე ვერ ხედავენ სკოლაში დადიან. ხელოვნურად კიდევ უფრო მეტ დაძაბულობას ვუქმნით და მე აგრესია ჩნდება, ხო, ამ ბავშვთან და ფრუსტრირებაც ჩნდება, იმედგაცრუება, რომ მე არ ვარ საკმარისი. კი რახან დედა ესე მაფასებს, რომ მე არ გამომივიდა, ვერ უპასუხე, ხელი არ ავიწიე, დამასწრო ვიღაცამ, უკვე ლოგიკურია, რომ არ ვარ მე საკმარისი დედისთვის და ვერ ვარ ესეთი მისთვის მისაღები და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ მივცეთ მას ის სივრცე, განცდა კონდეს, რომ ის არის კლასში და არ უყურებს ამ დროს ბებო, ბაბუ და დედა და მამა და ასე შემდეგ და არ აფასებს და არ აკრიტიკებს. კარგი იქნება თუ ამის შესაძლებლობას მივცემთ და ჩვენც დროებით დავტოვებთ მის სივრცეს ამ დროს. ალბათ, ასევე საინტერესოა როგორ უნდა მართოს, ძალიან რთულია, მე მგონი თუ ბავშვი სკოლაში ზის და დავშედ 40 წუთიან თუ 45 წუთიან გაკვეთილზე, მე მგონი ყველა მშობელს არ უნდა კონდეს წესით ის პრეტენზია, იმიტომ რომ 40 წუთის განმავლობაში თითოეული ბავშვის
სამუშაო და უშუალოდ ზეპირი გამოკითხვაც რომ მოახერხო ძალიან ცოტა დროა მაქსიმუმ ერთ გაკვეთილზე ალბათ 3-4 ბავშვი რო გამოიკითხო ყველაზე კარგი ვარიანტი ხო აი როგორი უნდა იყოს და უშუალოდ მასწავლებლის მიდგომა ამ დროს როგორ უნდა განეიტრალოს ეს დაძაბულობა და უშუალოდ როგორც ბავშვის იმიტომ რომ მართლა ამბობ სკოლის პერიოდში და ყოველს გაგვივლია ეს პერიოდი ძალიან რთულია ესე არ ხდება ყოველ დღე 30 ბავშვივაც გამოკითხვა ხო და ამ პერიოდში როგორ შეიძლება რომ მასწავლებელმა თითქოს ეს ყველაფერი რომ განეიტრალოს უფრო გულისხმობ დაბალ კლასებს იმიტომ რომ რომელ ბავშვებსაც მშობლის გვერდით თქმა ჭირდება გულწრფელად გეტყვით უფრო მეტად ადაპტირებულ სისტემას ველოდი სასექტემბროდ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამდენ საჯარო სკოლებზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემი ინფორმაციით რამოდენიმე კერძო სკოლა მოახერხა და უფრო მოქნილი იყო ამ სისტემაში. კონკრეტულად შექმნა ის რომ თქვა ჩართული არის უფრო პატარავა დრო, თქვა 15-20 წუთი და ბავშვების რაოდენობა შეზღუდა და უფრო მეტი ინტერაქცია იყო ჩართულობა, მოსმენა, უკავშირი და მოახერხა ის რომ მეტად იყო ინდივიდზე ფოკუსირებული პედაგოგი. იგივე სისტემა დარჩა დაწყებითი საფეხურების შემთხვევაში დრო შემცირდა, პრეზენტაბელური არის პედაგოგი და ინტერაქციის შესაძლებლობა არ ეძლევათ ბავშვებს და მერე უკვე ხდება ატვირთვა იმ დავალებების. ასევე მეგონა და მქონდა მოლოდინი რომ ერთგვარად გათვალისწინებული იქნებოდა იმ მშობლების საჭიროებები, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში არ იმყოფებიან და მათ ყავთ დაწყებით საფეხურზე ბავშვები. კონკრეტულად გულისხმობ რომ თქვათ ხელმისაწვდომი იყოს, თქვათ ესეთი ვიდეო, სადაც იქნება გაკვეთილი ახსნილი და თქვათ მშობელმა და ბავშვმა შემდგომ ერთად განიხილონ, უყურონ და ონლაინ შემდგომ თქვათ ჩაიწერონ და შესრულებული დავალება გააგზავნონ. შესრულებული დავალება. შესრულებული დავალებების გაგზავნა კი ხდება, მაგრამ ბავშვი ესწრება გაკვეთილს ზუსტად იმ დროს, როდესაც არის ჩართვა პედაგოგის და ამ დროს შესაძლოა არ იყოს უფროსი, ან ბებია იყოს და ბაბუა სახლში, რომელმაც ვერ შეძლო თქვათ ჩართვა და თქვათ გაკონტროლება ეს საგაკვეთილო პროცესის. ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაცა უფრო მეტი მოქნილობა იქნებოდა უკეთესი იმისთვის, რომ მეტი ჩართულობა გამოგვეწვია და მეტი შედეგი მიგვეღო ბავშვებთან. და ასევე აი ამ მშობლებს, რომლებსაც არ აქვთ ხო შესაძლებლობა, რომ მსგავსად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, აქვთ ლოგიკურია შემდგომ ესეთი გაღიზიანება, დანაშაულის განცდა, რაც ლოგიკურია კიდევ მივყავართ იქამდე, რომ გამოიწვიოს აგრესია, მე ისევ ბავშვის დადანაშაულება, რატომ ვერ ისწავლე როგორ და ამას მე მოყვება უკვე აგრესია, ფრუსტრაცია ბავშვის მხრიდან, აღარ სურვილი, აღარ მინდა, აღარ დავესწრები და კიდევ უფრო მძაფრდება ჩვენი ემოციები ამ კუთხით. ალბათ თითქოს ესე თქვა თავის მოტყუებასავით ხო არ გამოდის აი ეს ყველაფერი და უშუალოდ ეს ონლაინ გაკვეთილები, იმიტომ რომ ჯობს თუ არა თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ ცოტა ხანი გადავიდეთ ისე სისტემაზე, აი თქვენ როგორ თქვით, რომ ჯობს ბავშვის გაკვეთილების ჩაწერა მოხდეს, მოამზადოს სახლში და შემდგომ მოხდეს გაგზავნა პედაგოგზე. იცით რა არის, ვისაც ეძლევა ამის შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს და ბავშვს მისცეს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ეს არის სოციალიზაცია და ბავშვს ძალიან უხარია, ხო, თავის კლასელებს რომ ხედავს, იქ შეიძლება ვიღაცამ გაიხუმროს და ემოციებით დაიტვირთოს, მაგრამ იმ ბავშვს, ვისაც ამის შესაძლებლობა არ ეძლევა და უფრო სწორად იმ მშობელს, ხო, რა თქმა უნდა, მათთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი ინდივიდუალური მუშაობა და შემდგომ ესეთი გაცვლა ინფორმაციის ონლაინ. ქალბატონ ნინო, ასევე მინდა კითხოთ პირველ კლასელებს, რომლებიც ძალიან დაიჩაგრნენ და ძალიან რთული არის ახლა მათი ალბათ კი არა ნამდვილად მდგომარეობა, იმიტომ რომ მათ არ უწევთ ესე თქვათ წლის გაცდენა და ჩვეულებრივად ჩართულები არიან სასწავლო პროცესში, მაგრამ ის ბავშვი, რომელმაც საერთოდ არ იცის დაუშვათ სკოლა ისე წარმოდგენაში შეიძლება იცოდეს, მაგრამ შეიძლება ბავშვი პირველ კლასში წავიდეს, დახუროს ეს პირველი კლასი, მაგრამ ისედაც ვერ მოხდეს ჯერ ადაპტირება, ძალიან რთული არის, მით უმეტეს პირველი თვეები ძალიან უჭირთ და არის შემთხვევები, როდესაც მშობლები კლასის გარეთ დგანან და ბევრ ბავშვს პროტესტი აქვს დარჩენის. და აი სწორედ ამ თემას მინდა, ბაღის თემას და მომზადებაც მიუპა. აი ამ შემთხვევაში როგორი არის ბავშვების განწყობა და როგორ უნდა მოიქცნენ მშობლები, როგორ უნდა აუხსნან, რას ნიშნავს სკოლა, როგორი არის ეხლა რას აკეთებენ, იმიტომ რომ ძალიან რთულია, რაც ჯერ თვითონვე არ უნახავს ბავშვს და
ცხოვრების ახალი ეტაპი მხოლოდ ონლაინ დაიწყო, აი ეს ყველაფერი ემოციურად გააკონტროლო და აი ამაზე რას გვეტყვით? კარგია რომ ახსენეთ ავუხსნათ აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ესეთი ნებისმიერი ინფორმაცია სადაც კი შემოდის სიახლე ხო წინასწარი განწყობა შევუქმნათ რატომ ხდება ეს ოღონდ აქ არ არის საუბარი იმაზე რომ დავძაბოთ და კიდევ უფრო მეტ სტრესში ვამყოფოთ რომ აი შენ კიდევ უფრო სტრესული იყოს მეორე კლასი მისთვის ამიტომაც რაღაცნაირად ერთგვარად შეიძლება ცოტა უფრო კომფორტიც კი იყოს, იმიტომ რომ მაინც ეკრანთან ურთიერთობა ასე თუ ისე აქვს სკოლამდელ ბავშვს, შედარებით ჩემი მოსაზრება შედარებით უფრო გაუმარტივდებოდათ იმ პირველ კლასელებს, რომლებსაც ყავდათ უფროსი დედმამიშვილი, ანუ რაღაცნაირად ხედავდნენ როგორ იყვნენ ისინი ჩართულები და მოახდენდნენ შემდგომ აი ამ ქცევის მოდელირებას, უკვე წინასწარი განწყობა აქვს და ინფორმაცია როგორ ხდება ეს, მაგრამ განსაკუთრებით გაურთულდათ იმ მშობლებს და იმ ბავშვებს, რომლებსაც არ ყავთ უფროსი დედმამიშვილი და პირველად მოუწიათ აი ამასთან ურთიერთობა და შეხება, ხო? რაც შეეხება როგორ გავუმარტივოთ ეს მოცემულობაა და უნდა შევეცადოთ რომ მაქსიმალურად პოზიტიურად და ესეთი დადებითი ემოციებით დავტვირთოთ ის განწყობა შევუქმნათ თუნდაც იმით რომ თქვათ როდესაც ხდება ჩართვა გამოვიცვალოთ რაღაცა ზედა და რაღაცა განწყობისეულად თითქოს ახალ სივრცეში გადავდივართ ახალ ურთიერთობებში და თვითონ ეს სწავლის და ათვისების პროცესი უკვე მე ინდივიდუალურად მიმდინარეობს რა თქმა უნდა მშობლებთან ერთად და ეს პროცესიც იყოს ძალიან სახალისო სასიამოვნო და შემდგომ ჩემი ინფორმაციით პედაგოგები იყენებენ დამატებით რაღაც სერტიფიკატებს, სტიკერებს იმისთვის რომ შემოიტანონ უკვე ქცევის განმამტკიცებლები და რაღაცნაირად გამოუმუშავდეთ მათ ეს ნელ-ნელა დამოუკიდებლობით მუშაობის უნარი ქალბატონი ასევე მინდა კითხოთ ყოველთვის საზოგადოებას სიამოვნოს პირად მაგალითებზე მოსმინოთ თქვენს მეორე კლასელია თქვენი შვილი და აი საინტერესო არა როგორც აი დაუშვათ ისე თქვა ფსიქოლოგის როლიდან როგორც მშობლის როლიდან რომ გვითხრათ აი რამოდენიმე მაგალითად აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო თქვენ ამდენად გაგიჭირდათ რა გააკეთეთ იმისთვის რომ თქვენ შულთან ესე თქვა თავად ურთიერთობა და ის პროცესი რაც ესე თქვა ცოტა არასტანდარტულად დაიწყო ეს ყველაფერი რომ გაგემარტივებინათ აი როგორც მშობელს ჩვენც პირველ კლასში შევხვდით აი ამ პანდემიას მეც იმ მშობელთა კატეგორიას მივეკუთვნები რომელსაც არ აქვს შესაძლებლობა სისტემატიურად თავის შულთან ერთად იყოს და გქონდა შესაძლებლობა რომ ესე ვთქვათ ინდივიდუალურად გვემუშავა და მე მიგვეწოდებინა დავალებები თუმცა ეხლა ვიცი რომ უფრო მეტად კონტროლირდება ეს საკითხი და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ბავშვი იყოს ჩართული და ხან გამოგდის და ხან არა ეს ჩართულობა. თუმცა ვფიქრობ რომ გარკვეული სტრესისგან მაინც იყო დაცული, იმიტომ რომ ეს პირველი პერიოდი უფრო ქაოტური იყო, ვთქვათ ვერ არ ხდებოდა ესეთი გაკონტროლება ხმის, მშობლების ჩართულობა იყო ძალიან დიდი. იშვიათად ხდებოდა რომ ბავშვი იყო მარტო ერთ-ერთზე პედაგოგთან. ასევე ყველა სხვადასხვა ტემპერამენტის არის, ხო, ვიღაც არის უფრო ლიდერული, უნდა მუდმივად ესე ვთქვათ, საკუთარი წარმოჩენა ამ პროცესში ვიღაცა მეორე ბავშვი ითრგუნება, ან მეორე ლიდერია და ის ითრგუნება და ამას მოყვება მე ესეთი სტრესი, ან სხვა ბავშვი ამბობს და პედაგოგი სხვა საქცევს ყურადღებას, ერთი სიტყვით ძალიან ბევრი გამოწვევებია. მიუხედავად იმისა, რომ სოციალური ურთიერთობები მნიშვნელოვანი იყო, ჩვენ მაინც ავირჩიეთ ინდივიდუალური მუშაობა. ჩემ შვილთან მიმართებაში ვსაუბრობ და შედარებით უფრო ესე ვთქვათ მშვიდად და კონცენტრირებულად გადავედით შემდეგ ეტაპზე. თუმცა ვაცნობიერებ იმასაც, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პედაგოგთან ურთიერთობას და ვხედავ, რომ აი ეს ურთიერთობები დეფიციტს ახლა ვხედავ, როგორ ურთიერთობს ახლა პედაგოგთან. და ეს რაღაცა ცოტა გაიზარდა მათ შორის ეს დიაპაზონი და რაღაცა უფრო იძაბება ამ პროცესში. აი ეს დააკლდა, მაგრამ რაც შეეხება თვითონ სწავლას და ათვისებას, შევეცადეთ. ქალბატონი, აი ჩვენ ვახსენეთ მშობლის როლი. საინტერესო აი ამ პერიოდში რა შეიცვალა. გადავიდა გარკვეულად მშობელი იღებს ონლაინ ბავშვზე ინფორმაციას პირადად ესაუბრება მასწავლებელს, ან მხოლოდ ამ პერიოდს არ გულისხმობ. ის რაც ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ ზოგადად ეთერში შემოსვლამდე და ფიზიკურად ვერ მოვასწრებთ ამდენი საუბარს. პირველი მინდა გკითხოთ
და უშუალოდ სწორად აუხსნათ, აი თქვენ რასაც გაამახვილოთ ყურადღება და ჩემ კითხვაშიც ეს იყო. Როგორ შეიძლება რომ ასე თქვა უფრო ბანალურად რო ვთქვათ უყვარდეს ბავშვს ის რასაც აკეთებს და ეს არ იყოს რაღაცა აი როგორ ვთქვათ სტრესული ვალდებულება რომ აი შენ აუცილებლად ეს უნდა გააკეთო და განსაკუთრებით პირველკლასელისთვის რომელსაც ჯერ თითქოს ვალდებულება საერთოდ არ ქონია ხო ის დადიოდა ბაღში თავს ეულებოდნენ ანუ ესე თქვათ ბაღშიც არაფერს არ ავალებდნენ რომ შენ ეს უნდა გააკეთო სახლში მოხვიდე ჩამაბარო ხო თითქოს ყველანაირი პასუხისმგებლობა და ვალდებულება ქონდათ მოხსნილი და ესე უცებ როცა იმ გარემოშიც არ მისულა როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი მივაწოდოს სტრესად და ეს ყველაფერი სასიამოვნო გახდეს მისთვის და არა რაღაცა ცხოვრების ის ეტაპი რომ დამთავრდა თითქოს ჩემი ბავშვობა და ვალდებულებები დაიწყო. კი ბატონო, არსებობს ესეთი მეთოდი თამაშით სწავლება, რომელიც უნიშნელოვანესია დაწყებით საფეხურზე, ხო? აი ეს განწყობა, რომ ეხლა დამთავრდა თამაში და იწყება სწავლა, ზუსტად აი ამაში დევს ის აგრესია, რომლითაც ეშინია, ხო? აი თითქოს შენი საყვარელი სფერო თავდება და ეხლა იწყება შენი ტანჯვა, ქვეტექსტი ესეთია, ხო? ამიტომ კატეგორიულად მიუღებელია ესეთი ფრაზა მშობლის მხრიდან, პედაგოგის მხრიდან, პირიქით. ეს არის გარდამავალი ეტაპი, რომელიც უფრო სტრუქტურირებულია. ამიტომაც არის, ხო, აი დაწყებით საფეხურზე, წიგნები მეტად დატვირთული ილუსტრირებით. რატომ? იმიტომ რომ ეს კიდევ შემოქმედებითი პროცესია თამაშით, ვიზუალური მხარეა დატვირთული, ხო, არ არის რაღაცა ნარატივი მოცემული მხოლოდ ასოებით. უფრო მეტად არის დატვირთული ილუსტრირებით, იმიტომ რომ აი ეს განცდა, რომ ეს არის სასიამოვნო, სასარგებლო, რამდენი რამე ვისწავლეთ, ნახე როგორ ვიყენებთ მე ამ ცოდნას, ხო, ეს არის უმთავრესი. აი რა კარგია ამ ცოდნის პროდუქტს რო ვაჩვენებთ, რომ ნახე უბრალოდ კი არ გაჯილდოვებ მე შე რა კარგი გოგო ხარ რო ისწავლე და ეხლა მე შენ უნდა გიყიდო შოკოლადი, არამედ ვაჩვენებ, ნახე ეს რო ისწავლე ორს მივუმატოთ, როგორ გამოგვადგა რაღაცა უკვე სხვა სივრცეში. აქ უკვე განცდა აქვს, რომ თვით შეფასებაზე გავდივართ, ხო რა არის ეს სწავლის პროცესი, პირდაპირ აკეთებ ისეთ უკავშირს, სადაც მას უმაღლდება ეს თვით შეფასება, ნახე მე უკვე როგორ გავიზარდე. აი ამ ცოდნის თვალსაზრისით როგორ გავიზარდე და რა სასიამოვნო პროცესია იმას, რასაც ვაკეთებ. ნახე რა კარგად გამომდის და ეს როდის გამომდის კარგად, როდესაც ისეთ მარტივად არის მოწოდებული, ხო? მანამდე საბაზისო უნარები გამაჩნდა. პირობითად საბაზისო უნარში თუ არ აქვს თქვა სამთითა ჩაჭრიდება, ხო, კალმის. რა თქმა უნდა, მას გაუჭირდება წყვეტილი ხაზების შეერთება, ხო? თუ ბავშვი ისევ ესე იჭერს ფანქარს ან კალამს. თავისთავად ეს საბაზისო უნარი აქვს, რომელიც არ აქვს და შემდგომ ეტაპზე გაუჭირდება. ამიტომაც არის ეს, ხო, სკოლამდელი განათლება ესეთი მნიშვნელოვანი, რომელიც ერთგვარად ნიადაგია იმისთვის, რომ შემდგომ მოხდეს მარტივი გადასვლა, ესეთი უმტკივნეულო გადასვლა ერთი საფეხურიდან მეორეზე. აი საბაზისო განწყობები და უნარები და შემდგომ როგორ შემოდის ის სიახლე უმთავრესია, ხო? შეიძლება სიცილკისკისით წაიყვანო ექიმთან და გასართობ ცენტრში წაიყვანო ტირილით გამომდინარე იქიდან როგორ აწოდება ამ ინფორმაციას. ქალბატონო, ასევე თქვენ ახსენეთ ის, რომ დაუშვათ მშობლებიც ხო, რა თქმა უნდა, ჩართულები არიან და ყველა მშობელს აქვს იმის სურვილი ალბათ და მოთხოვნილება, რომ თავისი შვილი იყოს პირველი. იყოს ლიდერი, ლიდერს გულისხმობ იმაში, რომ ყველა საგანსწავლებლობდეს კარგად, იყოს დაუშვათ ახლა ამ შემთხვევაში 1000-ანი და იყოს, ესე ვთქვათ, კარგი მოსწავლე. განსაკუთრებით ამ პერიოდში, გარდა ის, რომ ბავშვი მიდიოდა და შემდგომ იგებდა იმას, რომ მშობელი რა ნიშანი მოქონდა, ან მშობელთა კრებაზე რომ მიდიოდა, ეს მშობელთა კრების საკითხიც მინდა ვახსენებდე, რომ ჩემ დროს ესე იყო ეს მშობლები 30 ბავშვი თუ იყო 30 ბავშვი მშობელი მოდიოდა და ნუ თქვენი შვილი ესე და რამდენად მართებულია ის, რომ სხვა მშობლები ერთმანეთის თანდასწრებით ისმევენ თავისი შვილის კარგს და ცუდს. აი ამაზეც რომ მკითხოთ და მიპასუხოთ და ასევე სად არის ზღვარი ის რაც ჩვენ გვინდა და რაც შეუძლია ჩვენ შვილს, ხო? ალბათ ყველა მშობელს უნდა რომ თავისი შვილი იყოს საუკეთესო, მაგრამ ეს გარკვეულწილად ხوار გადადის ჩვენს ესე თქვა ეგოისტურობაში, ნარციზიზმში, თუნდაც დაუშვათ დამოკიდებულება საჯარო და კერძო სკოლებთან მიმართებაში, ხომ? და აი ეს ყველაფერი როგორ გავმიჯნოთ და როგორ შეიძლება რომ მშობელმა აკონტროლოს ეს ემოციები და ასევე მშობელთა კრებაზეც მინდა რომ გაამახვილოთ
უშუალოდ ყურადღება. დავაკორექტირებ იმას, რომ ყველა მშობელს უნდა რომ თავისი შვილი იყოს ლიდერი, არა ყველა მშობელს კარგია თუ უნდა რომ თავისი შვილი იყოს ბედნიერი. აი ეს ბედნიერება არის უყურო ბავშვის თვალებით სამყაროს. ამას ვცდილობთ მთელი ცხოვრება. მაგრამ ეს მშობლებით დავშო თავიანთი შვილი თუ 4-ხანი არის, ცოტა წარმოუდგენელია, რომ ოღონდ ჩემი შვილი იყოს ბედნიერი. აი ამას ბედნიერი ეს კარგია თუ ესმის მშობელს. ანუ ბედნიერების განცდა ძალიან მარტივი ახსნით ეს არის, როდესაც გიხარია გარეთ გასვლა და როცა გიხარია სახლში მოსვლა. ანუ ჰარმონიაში ხარ საკუთარ თავთან და სამყაროსთან. ხო, რატო დაგვერღვა ეს წონასწორობა, გარეთ რომ აღარ გავდივართ, ხო, უკვე ერთგვარი დეფიციტები გაჩნდა და ეს რაღაცა წონასწორობა და სტრესი და იყო, რომ თითქოს ყველაფერი დავივიწყეთ ის რეგულაციები, რაც იყო. ამიტომ თუ ჩემი შვილი და ნებისმიერი ადამიანი თუ არის რეალიზებული და თუ ხდება მისი აღიარება, უმნიშვნელოვანესია განსაკუთრებით ბავშვებთან, ხო? მასში შემოდის ბევრი დადებითი ემოცია, თუ აკეთებს იმას, რაც მოსწონს და რაც უყვარს. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს სრულ თავისუფლებას და შენ რაც გინდა, როგორც გინდა, რა დროსაც გინდა, ხო, ერთგვარი ჩარჩოა, ოღონდ აი ამ ჩარჩოში არის თავიდან ბოლომდე ბავშვის სურვილები გათვალისწინებული. სწავლის პროცესიც ხო ხშირად ამბობენ, რომ აი არ უნდა ჩემს შვილს სწავლა და როგორ ვასწავლო ძალით, ხო? თანდაყოლილი უნარი ადამიანის შეიმეცნოს სამყარო, როცა ტიპიურ განვითარებაზე გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, ეს უნარი სადღაც არასწორად იყო, ესე ვთქვათ, დაპაუზებული და ინფორმაცია იყო აი ზუსტად ესე დამახინჯებულად აღქმული, რატომ არის ეს სწავლა, თუ მაიძულებ რაღაცა აგრესიით და ძალადობის ფორმით თავისთავად ის რაც შეიძლება სასურველი იყოს, ისიც შეიძლება გახდეს არასასურველი და თუ პირიქით აღიარებ, ვაქებ, წავახალისებ, ვასტიმულირებ, ლოგიკურია. ამიტომ პირველი რაც უნდა იცოდეს მშობელმა, ბავშვი იყოს ბედნიერი. ხო? აი ეს თემაც ძალიან მნიშვნელოვანია, უფრო ფართო თემა, უბრალოდ ძალიან ფართო თემა და ჩვენ ეთერში შემოსვლამდე იმდენი ვისაუბრეთ და იმდენი საინტერესო საკითხი და თემა წამოიჭრა, რომ ბევრჯერ რამოდენიმეჯერ ვახსენეთ, რომ აი ამაზე ცალკე გადაცემის გაკეთება შეიძლება თქვა და მე ვფიქრობ წლევანდელ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანში ესე თქვა დასტაბილურდება სიტუაცია და ჩვენი პატარები შეძლებენ, არა მხოლოდ პატარები უკვე მოზარდებით სკოლაში, ჩვეულებრივ სასკოლო პროცესი და სასწავლო პროცესი აღდგება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, რომლებიც ესე თქვა ყველაზე ისეთ ეტაპზე არიან ცხოვრების და ამ შემთხვევაში მგონია რომ ყველაზე მეტად ისინი არიან ეხლა დაჩაგრულები და ძალიან რთული არის მშობლის და შვილის როლი ამ დროს და შესაბამისად აუცილებლად ყოველთვის არის ერთი თემა, რატომაც ვერ ვუგებთ ჩვენ შვილებს და რატომ არის ეს განსხვავებული დამოკიდებულება. ბავშვები არიან ორიენტირებული აქ და ამჟამად, ეხლა განიცდიან. ჩვენ ზრდასრულები ვიკვებებით წარსულით და ეს წარსული რაღაცნაირად აი მე რა იქნება მე საჩააბარებს ეს ფულები მომავალზე მე ვახდენთ ამით აი ამ წარსული ნაკვებით აი ახლანდელით მე მომავალზე ვართ ორიენტირებული ამიტომაც არის ეს განსხვავება ჩვენსა და ბავშვებს შორის შეხედულების თვალსაზრისით ბავშვის თვალით დაინახო სამყარო ნიშნავს იყო ორიენტირებული აქ და ამჟამად ალბათ აი ძალიან მინდა იმდენი კითხვა მაქვს იმდენად ძალიან საინტერესო თემა იყოს თუნდაც მე ჩემი მაგალითი მოგიყვანეთ იმ სახით რომ სულ ჩემდას მადარებდნენ იმიტომ რომ გადავედი უფროს კლასში ჩემი და ერთი წლით დიდია ჩემზე და ნუ ანა მაშინ იყო და ანუ იყო ძალიან კარგი მოსწავლე ნუ ხასიათებით განსხვავდებოდით ერთმანეთისგან და ის პედაგოგები ვინც მას ასწავლენ უი შენ ანას დახარ და შენც ესეთი იქნები და მე არ ვიყავი ანასნაირი და ბევრი ესე თქვა შედარებები იყო, რაც ალბათ ცოტა სტრესული იყო ჩემი მხრიდან, მაგრამ სხვათა შორის დედაჩემს მშობლებს უფრო ჰქონდათ ეს დაბალანსებული, იმიტომ რომ დაუშვათ შეიძლება და იგივეს არ ითხოვდნენ ჩემგან, რისი გაკეთებაც ანას შეეძლო. და მაგრამ აუცილებლად მინდა ისე არ მინდა ესე თქვა თემა დავასრულო, ძალიან მაინტერესებს, მე პირადად თვითონ მაინტერესებს და თქვენგან მაინტერესებს აი ეს ბაღი, რაც ვახსენე, ძალიან საინტერესო არის პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესე ცალკე თემა. ზოგიერთი მშობელი ცდილობს, რომ ბავშვს 6 წლამდე, ასაკში 4 წლის იქნება 5 წლის თუ 3 წლის, დაუშვათ დააწყებინოს ასოების სწავლა, მაინც სწავლება, მიმატება, გამოკლება და რაღაცნაირად ისინი რასაც ელემენტარულს ეძახიან, რაც პირველ კლასში ისწავლება, ესე თქვა, ინგლისური
ასოებით ხომ და საინტერესო რამდენად ეთანხმებით თქვენ აი ამ ყველაფერს და ზოგადად როგორი უნდა იყოს საბავშვო ბაღი იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გქონდეს გამართული დაუშვათ სასწავლო სისტემა ანუ ამაში გულისხმობს რომ განათლებული პედაგოგები მაგრამ ალბათ საინტერესოა თვითონ რამდენად არის ფსიქოლოგიურად ადამიანი მზად რომ მან იურთიერთობას ბავშვთან ხო ძალიან დიდი საკითხია ეს არის ყოფა ეს გადაცემა ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და რა თქმა უნდა ცალკე ვისაუბროთ ბაღის სისტემაზე მაგრამ რატომ გადაწყვიტეთ და როგორი არის წარმოდგენაში ის ბაღი რომელსაც თქვენ თვლით აზროვნების აკადემიას ცალკე ესე ვთქვათ ბაღი რომ იქნება დიდი მადლობა ეს ბაღი არის ესე ვეძახით ჩვენ ბაღზე რომელზეც ვოცნებობდით ამიტომ ყველა რესურსის მობილიზება მოვახდინეთ და ჩვენ ვართ ორიენტირებული რა სჭირდება ბავშვს. გასაგებია რომ ბაღიც სკოლაც ეს არის სერვისი და შეიძლება ითქვას რომ სერვისი ორიენტირებულია მომხმარებელზე, მაგრამ ჩვენი ორიენტირება არის ბავშვს რა უნდა. ბავშვს უნდა უპირველეს ყოვლისა სიყვარული უმთავრესია თქვენ წეგან მეკითხებოდით როგორი პრინციპით შეარჩიეთ აღმზრდელებს რომლებსაც უყვართ ბავშვები დანარჩენი ყველაფერი განვითარებაზე ორიენტირებულია და ყველა სპეციალისტი უნდა იყოს განვითარებაზე ორიენტირებული შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ აი 20 წლიანი გამოცდილება უნიშნელოვანია და რა თქმა უნდა უნიშნელოვანია მაგრამ კიდევ კარგის მტერი რომ არის საუკეთესო ეს საუკეთესო არის ადამიანი რომელსაც უყვარს ბავშვი რაც შეეხება განვითარების რა შესაძლებლობები აქვს ხო ბავშვებს ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს ბიოლოგიურ განვითარებაზე ეს არის ფიზიკური აქტივობა ჯანსაღი-კვება ბავშვის სენსორული განვითარება როგორ მოუაროს ალბათ თავსაც ხო გარე სამყაროს შეგრძნება გარე სამყაროს აღქმა სენსორული განვითარების დეფიციტები იმდენად მასიურია სულ ამაზე ვაკეთებ აქცენტს რომ შესაძლოა გადაიხედოს საერთოდ ბავშვის განვითარების თეორიები იმიტომ რომ ეკრან დამოკიდებული ბავშვები თავისთავად განიცდიან სენსორულ დეფიციტებს და სენსორული დეფიციტები უკვე გულისხმობს იქ მეტყველების ჩამორჩენაც ხდება, კვებითი დარღვევებიც ხდება, ხო, გარე სამყაროზე უარის თქმაც ხდება. ამიტომ სენსორული განვითარება ცალკე გამოვიტანეთ როგორც პუნქტი და ამისთვის გვაქვს სპეციალური სივრცე ბავშვებისთვის. რაც შეეხება გარკვეულწილად ალბათ ეს სენსორული განვითარებაც რაღაც დიახ, აქ არის ალბათ როგორც ტიპიურ ბავშვებზე, ისე ატიპიურ ბავშვებზე. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის სოციალიზაცია. სოციალიზაციაში ვგულისხმობთ არა მხოლოდ ბაღის ბავშვების გაყვანას სხვა სივრცეში, არამედ სხვა ადამიანების მოყვანას ჩვენ სივრცეში, მათ შორის მშობელთა ჩართულობას. მშობელთა ჩართულობა ერთი ცალკე სეგმენტია, იმიტომ რომ ფიქრობთ იმისთვის რომ მშობელმა კარგად გაიაზროს ბავშვს რა უნდა და რა საჭიროება აქვს ამისთვის აუცილებელია მასთან აქტიური კომუნიკაცია. მაგალითად ღია კარის დღეზე იყო ესეთი კითხვები რა სპორტი იქნება თქვენთან ან რომელი ცეკვა იქნება იმიტომ რომ მოლოდინი აქვს რომ თქვათ ბავშვი უნდა იყოს კარატით დაკავებული ან ბალეტით დაკავებული ხო აი თუ მშობელს არ ესმის ამ ასაკობრივ კატეგორიაში რა დოზით შეიძლება ბავშვი იყოს დატვირთული რა უნდა აკეთებდეს და საერთოდ ეს ფიზიკური აქტივობა რა არის მისთვის ხო ეს არის განცდა საკუთარი სხეულის საკუთარი ძალების მობილიზება გუნდური აქტივობა ჩართულობა მიკუთვნებულობა და შეიძლება საერთოდ არ იყოს დაკავშირებული რომელიღაცა კონკრეტულ სპორტთან და იყოს რაღაც მხიარული რიტმიკა ან ტანვარჯიში ხო რომელიც უფრო შეესაბამება ამიტომაც აი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენთვის ღირებულია ბავშვის ინტერესი და ბავშვის საჭიროება ვცდილობთ რომ მშობლებთან გქონდეს იმაზე უფრო აქტიური კომუნიკაცია ვიდრე მიღებული არის დღესდღეობით და ვიდრე დამკვიდრებული არის დღეს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო საინტერესო სტუმრობისთვის, საინტერესო გადაცემისთვის და ინტერვიუსთვის, იმიტომ რომ ისეთი ინტერვიუ იყო, რომელსაც εν რაოდენობით კითხვა წარმოშვა, εν რაოდენობით ახალი და მნიშვნელოვანი საკითხი წარმოშვა და ნუ განსაკუთრებულად მაესტროს ანატომია წელს კიდევ უფრო მეტად დიდ დროს გადაცემების ბევრ ნაწილს დაუთმობს ბავშვებზე, მოზარდებზე, სკოლამდელ ბავშვებზეც საუბარს, სწორად აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ყველაზე ესე თქვა სათუთი ადამიანები არიან ესენი ჩვენ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ალბათ სწორი გზა და სწორი ფსიქოლოგიის ჩამოყალიბება, სწორედ ის ესე თქვა საფუძველი და საყრდენია რაც შემდგომ უკვე დასრულობის ასაკში არ გაცდეს ის რიგი პრობლემები, კომპლექსები და
მსგავსი რაღაცები, რაც საკუთარი დამკვიდრებაში ხელს გვიშლის. დღეს ჩვენ საუბრობდით პანდემიის შედეგად გამოწვეულ, ესე ვთქვათ, დაძაბულობაზე, იმ სტრესულ გარემოზე, რომლებიც ბავშვები მოხვდნენ და თან ახლავს აი ამ ყველაფერს და როგორ შეიძლება, როგორი უნდა იყოს ამ დროს მშობლის როლი და როგორ შეიძლება მათ გაუმარტივოთ ეს პერიოდი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო აზროვნების აკადემიის ბაღის ხელმძღვანელი ნინო ბუაძე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ნინო, სტუდიაში თქვენთვის მუშაობდა გულო გარმელია, მე ორ შაბათამდე გეფშვიდობებით ნახვამდის. ეთერში იყო გადაცემა მაესტროს ანატომია. გადაცემის პარტნიორია PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი.